იდეა უპირველეს ყოვლისა ალბათ იქიდან გაჩნდა, რომ წლების მანძილზე მე თვითონ ვასრულებ ქართულ მუსიკას და ვასრულებ ყოველთვის ძალიან დიდი სიამოვნებით. მიხარია ის, რომ არაერთი ქართული ნაწარმოების პირველი შემსრულებელი ვარ. და იცით რა, რაც უფრო ვეცნობი ამ მუსიკას, ჩემ და სასიხარულოდ აღმოვაჩინე, რომ ძალიან დიდი რეპერტუარი გვაქვს. არა მხოლოდ საფორტეპიანო, არამედ აი ყველა ჟანრში, რომლის ამოწურვა 2-3 კონცერტით აი ერთი წლის მანძილზე არის შეუძლებელი და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აი კონცერტების ამგვარი სერია, რომელიც მიზნად ისახავს ქართული კომპოზიტორებისა და საქართველოში მცხოვრები ქართულ მუსიკოს შემსრულებელთა პოპულარიზაციას იქნება ყოველწლიური. აქვე მინდა თუ შეიძლება ვისარგებლო შემთხვევით დიდი მადლობა გადავუხადო ამ ღონისძიების მხარდამჭერებს, ეს გახლავთ საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტრო, თბილისის მერია და საქართველოს კომპოზიტორთა კავშირი. ვიტყვი ასევე, რომ აი მე ვახსენე საქართველოში მცხოვრები ქართველი შემსრულებლები, მათ პოპულარიზაცია არ ჭირდებათ, იმიტომ რომ ყველა მათგანი აი თუ არ ცდები ეკრანზე გადიოდა მათი ფოტოები, იმდენად კარგად არის ცნობილი ჩვენი საზოგადოებისთვის, რომ თავიდან წარდგენა არ ჭირდება, მაგრამ მე ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ შემსრულებლების გაერთიანება და გაერთიანება სწორედ ქართული კლასიკური მუსიკის ირგვლივ და მიხარია, რომ ყველა მათგანმა ძალიან დიდი სიხარულით და სიამოვნებით აიტაცა ეს იდეა და ჩაერთო ამ პროექტში. და ვინ იქნებიან კონცერტის მონაწილეები, რომ გაგვაცნოთ რა იგეგმება? არ მინდა ვინმე გამომრჩეს, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი შემსრულებელია. ვეცდები ყველა მათგანი დავასახელო. მე დავუკრავ თავისთავად და ჩემთან ერთად არაჩვეულებრივი ჩვენი მუსიკოსები. ეს გახლავთ ვალერიან შიუკაშვილი, დათუნ ალადაშვილი, ლიზა რამიშვილი, გიორგი შავერზაშვილი, გიგი პიანომენი, ნინო უშიკიშვილი, ნინო ჟვანია, სულხან ველესიანი, ცნობილი მომღერალი, ნათია ქავთარაძე, ნათია ბერაია, ნინო ჟვანია, ძიმა ბოქოლიშვილი, ირაკლი ევსტაფიშვილი და ასევე ორი სიმებიანი კვარტეტი. ეს გახლავთ სტუდენტთა სიმებიანი კვარტეტი და სიმებიანი კვარტეტი იბერი, რომელთანაც ძალიან მიხარია, რომ აი 17 წლის მერე ვუკრავთ ბატონი ვაჟა აზარაშვილის საფორტეპიანო კვინტეტს, რომლის პირველი შემსრულებლები ვიყავით სწორედ ჩვენ და მას მერე არ შესრულებულა და ეს ფაქტი ძალიან მახარებს, იმიტომ რომ ბატონი ვაჟა ცოტა ხნის წინ გარდაიცვალა და ძალიან დიდი სითბო და სიყვარული დატოვა არა მარტო მუსიკალურ საზოგადოებაში, არამედ ზოგადად საქართველოში. გარდა თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიისა, გორშიც გამართება, როგორც გადაცემის დასაწყისში აღნიშნე. რატომ გორი და როგორც ჩემთვის ცნობილია, კიდევ იგეგმება, რომ საქართველოს სხვა რეგიონებიც მოიცვათ. აი რა არის თქვენი გეგმები სამომავლოდ? თვით რომ მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს და ასევე ძალიან დიდი იმედიც მაქვს, რომ ეს სერია გაგრძელდება და მინდა, რომ ყოველწლიურად მოიცვათ სხვადასხვა რეგიონი. წელს დავიწყეთ გორით. გორი, იმიტომ რომ მე მართალია დიდი ხნის წინ, მაგრამ დაკრული მაქვს და ვიცი, რომ არაჩვეულებრივი დარბაზი აქვს, აქვს კარგი ინსტრუმენტი და ძალიან კარგი მსმენელია. ამიტომ დავიწყეთ გორი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალში აი თანდათან თბილისთან ერთად სხვადასხვა რეგიონებში ჩატარდება ეს მუსიკა და აი ქართული კლასიკური მუსიკა და ქართული შემსრულებლები აი ამ სახით ერთად წარდგებიან მთელი საქართველოს წინაშე და მე ვფიქრობ, რომ ეს ყველასთვის, თვითონ ჩვენთვის, მონაწილეებისთვის ძალიან სასიამოვნოა, ასევე ვფიქრობ, რომ დიდი სტიმული იქნება კომპოზიტორებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა, რომ ახალი ნაწარმოებების პრემიერებით ყოველთვის შედგეს აი ამ პროექტის ფარგლებში და წელს საცხოთა შორის აი გვაქვს ძალიან საინტერესო სურპრიზი დაგეგმილი. ეს გახლავთ არჩილ გიორგობიანის ნაწარმოები, რომელიც დაიწერა სპეციალურად 27 რიცხვისთვის და ძალიან საინტერესო ფორმით შედგება. ეს გახლავთ პიესა 6 პიანისტისთვის ორ როიალზე და მე მგონი ძალიან დიდი სიამოვნება ელის მსმენელს, იმიტომ რომ ამ ნაწარმოებში გაერთიანებულია ჩვენთვის ძალიან საყვარელი ქართული კლასიკური მუსიკის თემები.
მთავარი მიზანი ამ საღამოების, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის კლასიკური მუსიკის პოპულარიზაცია და ქართველი კლასიკური შემსრულებლების და კომპოზიტორების პოპულარიზაცია. ახალგაზრდა თაობაზე მინდა კითხოთ, რამდენად პოპულარულია მათთვის კლასიკური მუსიკა. ხომ არ არის, არიან ისინი სამიზნე აუდიტორია, ვისაც გინდათ რომ მიაწვდინოთ ხმა, რომ აუცილებლად და ყოველთვის მე მგონი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და საბედნიეროდ საქართველოში ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება იმართება კლასიკური მუსიკის მიმართულებით. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ის აუდიტორია, რომლისთვისაც ჩვენ ამას ყოველთვის ვაკეთებთ, ეს არის ახალგაზრდობა. და აი, რადგანაც საუბრობთ ახლა ქართულ კლასიკურ მუსიკაზე, ამ მიმართულებით ვიტყვი თუ შეიძლება, რომ ახალგაზრდები ძალიან ბევრს უკრავენ, აი, სულ პატარაობიდან დაწყებული. მე მგონი, რაღაცნაირად ახლა უფრო, თუ შეიძლება ეს სიტყვა გამოვიყენო, პოპულარული გახდა ქართული მუსიკა, რაც ძალიან მახარებს ქართული კლასიკური მუსიკა. იმიტომ რომ აი, არაერთ კონკურსზე ვზივარ ჟიურიში და ისეთ არაჩვეულებრივ ნაწარმოებებს აღმოვაჩენ ხოლმე ისე ბავშვები, როცა უკრავენ, და ძალიან მახარებს ეს. და ზოგადად მინდა, რომ აი ამ პროექტის ფარგლებში მომავალში საოცრებლად ახალგაზრდები იყვნენ ჩართულები, უშუალოდ როგორც შემსრულებლები. ამარი გეგმება, რომ საერთაშორისო მიმართულებითაც მოიცვათ ეს საღამოები და არა მხოლოდ საქართველოში მოახდინოთ პოპულარიზაცია. მიზანი უპირველესი, ერთ-ერთი გარდა, რა თქმა უნდა, პირველი მიზნისა, რომ ქართველი კომპოზიტორების პოპულარიზაცია მოხდეს, იყო ის, რომ ჩართულები იყვნენ საქართველოში მცხოვრები ქართველი შემსრულებლები. იმიტომ რომ მე ყოველთვის ვიმეორებ და კიდე გავიმეორებ, რომ ძალიან დიდია და იმ ადამიანების წვლილი, ვინც საზღვარგარეთ მოღვაწეობენ, მუსიკოსები, ჩვენი კოლეგები, და დიდი მადლობა მათ იმისათვის, რომ აი ასეთ არნახულ დონეზე წარმოაჩენენ ქართულ საშემსრულებლო სკოლას. მაგრამ ასევე ძალიან დიდია იმ ადამიანების, იმ მუსიკოსების ღვაწლი, ვინც საქართველოში დარჩნენ, მოღვაწეობენ და თავიანთ საქმეს ძალიან მაღალ დონეზე აკეთებენ. ამიტომ მე ძალიან მინდოდა, რომ მომხდარიყო სწორად ამ ცხოვრები, ქართველი მუსიკოსების გაერთიანება. თუმცა, რა თქმა უნდა, იმაზეც ფიქრობ, რომ სამომავლოდ შეიძლება ვთქვათ, მოვიწვიოთ უცხოელები, რომლებიც შეასრულებენ ქართულ კლასიკურ მუსიკას და ამგვარად უფრო მეტად იქნება შესაძლებელი ქართული კლასიკური მუსიკის პოპულარიზაცია არა მარტო საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც.